Gasuli წლის ივნისის თვეში თელავი თვითმართველი ქალაქი გახდა და პირდაპირ წელს არჩეული მერი და საკრებულო ჰყავს. Მას შემდეგ ქალაქისთვის საჭირო როტო საკითხებზე უკვე მერის სხვადასხვა სამსახურები მუშაობენ. Ჩვენმა არქივმა სამოქალაქო ინიციატივების ხელშეწყობის და ქალაქში არსებული პრობლემების გადაწყვეტის შესახებ ხელისუფლებისგან გაცემული დაპირებები შემოინახა. Ბრწლად ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Gasuli წლის ივნისის თვეში თელავი თვითმართველი ქალაქი გახდა და პირდაპირ წელს არჩეული მერი და საკრებულო ჰყავს. Მას შემდეგ ქალაქისთვის საჭირო როტო საკითხებზე უკვე მერის სხვადასხვა სამსახურები მუშაობენ. Ჩვენმა არქივმა სამოქალაქო ინიციატივების ხელშეწყობის და ქალაქში არსებული პრობლემების გადაწყვეტის შესახებ ხელისუფლებისგან გაცემული დაპირებები შემოინახა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თელავის ეგრეთ წოდებული სავიზიტო ბარათის 900-წლიანი ჭადრისხის მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. Როგორც ცნობილია, ხეს დაწყებული აქვს კდომა და სასწრაფო მკურნალობა საჭიროებს. თებერვლის თვეში თელავის მერიის მაშინდელი პრესამსახურის უფროსმა თეკლა იანვარაშვილმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, რომ ქალაქის მერია გერმანელი ექსპერტის დასკვნას ელოდება. თენგიზ მთვარელიშვილის თქმით, ამ დროისთვის გერმანიიდან ჩამოსულია ხარჯთაღრიცხვა, რომელიც წინასწარი დათვლით 13500 ლარს შეადგენს. Როგორც ვიცემერი ამბობს, თელავის საკრებულოს თანხის გამოყოფის მოთხოვნით მერიის შესაბამისმა სამსახურმა უკვე მიმართა. Ეს არის თანხებთან დაკავშირებული ცხადია, უნდა ჩამოვიდეს, როგორც ეს ექსპერტი, ასევე სამ სპეციალისტთან ერთად. ეს შეადგენს დაახლოებით წინასწარი მონახაზით 5600 ევროს, რაც ჩვენი ეროვნული ვალუტის კურსით არის 13500 ლარამდე. ინიცირებით უკვე შესული ვარ საკრებულოში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საკრებულო გაითვალისწინებს იმ პრობლემას, რაც არის და მხარს დაუჭერს ამ სრულებას. ცხადია, იმიტომ რომ ეს თითოეული ადამიანისათვის, თითოეული თელავისათვის არის ჭადარი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ზოგადად. ტელეკომპანია თანამგზავრის ობიექტივში რამოდენიმე ჯერ მოხდა ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელი სახლი, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და სასწრაფო რეაბილიტაციას საჭიროებს. ოქტომბრის თვეში ჩვენ თელავის მერიაში განგუცხადეს, რომ მოცემულ მომენტში სახლის პროექტირების პროცესი მიმდინარეობდა. თენგიზ მთვარელიშვილის ინფორმაციით, სახლის პროექტირება დასრულდა და შემდგომ ნაბიჯებს უკვე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსგან უნდა ველოდოთ. ქალაქის ვიცემერს კითხვა ნაგავმზიდი ავტომობილების შეძენის შესახებაც დაუსვით. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩატარდა საპროექტო სახარჯდაფრიცხვა, რაც დააფინანსა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ. სამივეზე დაიდო დასკვნა, ველოდებით შემდგომ ნაბიჯებს, უკვე რა ნაბიჯებს გადადგავს შესაბამისი სააგენტო. ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმში ვართ, რაც მალე მოხდება, ჩვენთვისაც უკეთესია და ცხადია პირველ რიგში აღნიშნული ძეგლებისთვის. გვინდა, რომ შემოვიყვანოთ დახურული ტიპის ნაგავზიდი მანქანები, რომელიც არის ერთგვარად სისუფთავის და კომფორტის გარანტია ჩვენი მოსახლეობისთვის, და ჩვენ ვფიქრობთ და მიგვაჩნია, რომ უახლოეს პერიოდში თელავი იგრძნობს სერიოზულ შედეგებს. უახლოეს ერთ კვირაში უნდა დასრულდეს პროცესი, გამოცხადდეს ტენდერი, ცხადია და დავალოდოთ შედეგებს. ახალ წარსულში თელავის მერიაში სამი სამოქალაქო ინიციატივა შევიდა. ახალგაზრდული ინიციატივის მიხედვით ელენე ახვლედიანის ქუჩაზე მხატვრის ნახატების ასლებით მოლბერტები უნდა განთავსდეს და მოიხატოს ქალაქის ცენტრში არსებული კლდე. ასევე თელავში საზოგადოებრივი განჯინა უნდა განთავსდეს სახელწოდებით გაიღე მიიღე. ვიცემერის თქმით, ამ თემებზე კვლავ სამუშაო შეხვედრები მიმდინარეობს. რაც შეეხება კედლის მოხატვას, აქ მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს პოზიციების შეჯერება, რაღაც დაგვორწიათ აზრები გაიყო თუ რა შეიძლება გაკეთდეს ან როგორ. ამიტომ ამ ეტაპზე თავშევიკავებ კონკრეტული განცხადების გაკეთებისგან, იმიტომ რომ ამ ეტაპზე მიდის მუშა პროცესი. ეს კეთილშობილური მოქმედებები, ეს სიკეთის კეთება ისეთ ჩარჩოებში გადავიდნენ, რაც გარკვეულ პრობლემებს არ შექმნის და პირიქით. ამიტომ სამუშაო რეჟიმი ამ საკითხში აჩქარება ჩემი აზრით არიბარგებს, რაც თავარია ჯგუფი მუშაობს, ჩართულები არიან ორივე მხრიდან, ერთის მხრივ ჩვენ მერია და მეორის მხრივ საინიციატივო ჯგუფი. როგორც გაირკვა, ქალაქის მერიის მიერ დაანონსებული პროექტების ნაწილი ამ დრომდე კვლავ მიმდინარეობის პროცესშია. ტელეკომპანია თანამგზავრის ზემოთ აღნიშნული და ხელისუფლების მიერ დაანონსებული სხვა თემების და პროექტების მონიტორინგს მომავალშიც შემოგთავაზებთ.